ჟენევის მოლაპარაკებათა რიგით მეოცე რაუნდი შვეიცარიაში ქართული მხარე დღეს კიდევ ერთხელ დააყენებს რუსეთის ვალდებულების საკითხს ძალის გამოუყენებლობისა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე დევნილთა დაბრუნების შესახებ. აფხაზეთისა და ერთწოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლები მოლაპარაკებებზე ნეიტრალური პასპორტების შემოღების და ტერმინ ოკუპაციის გაუქმების მოთხოვნებს წამოაყენებენ. Რასაც ქართული მხარე მოითხოვს, რომ თავდამსხმელობის შესახებ ხელშეკრულება იყოს დადებული რუსეთის ფედერაციასთან. რუსეთის ფედერაციის პოზიცია არის ესეთი, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად აფხაზების და ოსების მონაწილეობით და უფრო მეტად, უფრო მათთან უნდა დაიდოს ვიდრე მოსკოვთან, რასაც თბილისი არ ეთანხმება. საკითხები, რომელიც ახლა არის წამოჭრილი, ეს ოკუპაციასთან დაკავშირებული თემები, პასპორტებთან დაკავშირებული თემები, მწვავე დებატების და მწვავე განჟის საგანი იქნება. მაგრამ მთავარი ის კი არის, რაზე იქნება ლაპარაკი. მთავარი ის არის, რამდენად მოახდინა დასავლეთის წარმომადგენლობამ რუსეთზე ზეგავლენა იმისთვის, რომ რუსეთმა თავის პოზიცია შეცვალოს. მე ჯერჯერობით ამის შანსებს ვერ ხედავ.